საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, 19:45 წუთია და ეს იმას ნიშნავს, რომ გათამაშება 5.35 ოქროს ბურთი ეთერშია, როგორც ყოველთვის იმისათვის, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს მივანიჭოთ მოგების სიხარული. დღეს ერთად გავუძღვებით 2691 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 222 709 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 23 000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ამისათვის კი მე უნდა ავმუშაო ჩვენი ლოტოტრონი. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას და გამოჩნდება თუ არა დღესაც ოქროს ბურთი და ამასობაში პირველი ბურთი გამოჩნდა და ეს არის 13. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. მეორე ბურთის გზაშია. და მეორე რიცხვი არის 15. 13 და 15, უჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამთხვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა. და ეს არის 18 და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ თამაში შეუძლია ყველა თქვენგანს, ვისი ასაკიცაა 18 წელს ზემოთ. მეოთხე ბურთის ჯერია. და დღევანდელი გათამაშების მეოთხე რიცხვი არის 14. საინტერესო კომბინაცია გვაქვს ნამდვილად, გადავიმეორებ 13, 15, 18 და 14. მეხუთე ბურთიც გვიახლოვდება. მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 28. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 13, შემდეგ 15, 18, 14 და 28. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2691 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლატარია თამაშობს ორ ჯეკპოტს. ერთი ჯეკპოტი თამაშდება, რა თქმა უნდა, ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 232 000 ლარზე მეტს და გარდა ამისა, მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიანი ლოტო 642-ში, სადაც თამაშდება 700 000 ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ და ეწვიეთ ჩვენ საიტს ლოტო.გ, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 822-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გყავს სამი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 126 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, ძალიან მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.